ამ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებს ბათუმელი აფხაზები, აფხაზეთიდან გადაადგილებულები, რომლებიც ცხოვრობენ ჩვენთან ბათუმში და სურვილი არის, რომ მეგობრობის ხელი გაუწოდონ თავიანთ დანატოლებს აფხაზეთში. და ყველაფერი ეს თავმოყრილი არის ამ ღონისძიებაში, რაც ისწავლა ბავშვებმა, რა სურვილები აქვს და რას ფიქრობენ მომავალში. კიდევ პროგრამა გაგრძელდება, ეს არ გაჩერდება. საინტერესო შეხვედრების კლუბი ბალავარის წევრები, მე გახლავართ პრეზიდენტი კლუბი ბალავარის. ძირითადად ჩვენი დღევანდელი მიზანია აფხაზ თანატოლებთან დაკავშირება, რის გამოც მოვიწვიეთ ბათუმელი აფხაზები და გვინდა რომ უფრო ურთიერთობა აღვადგინოთ და გავაუმჯობესოთ ბათუმელ აფხაზებსა და აფხაზებს შორის. მე აქ მომიწვიეს როგორც აფხაზი ამ ღონისძიებაზე, მე ძალიან მოხარული ვარ, ძალიან მომეწონა ეს ღონისძიება და იმედია ესეთი ღონისძიებები კიდევ ჩატარდება. და მართლა აი როგორც აფხაზი გოგო მე ბედნიერი ვარ რომ ესეთ ძალიან მეგობრულ ბათუმელებთან ერთად ვცხოვრობ.